ადგილობრივი საფეხბურთო კლუბის სამტრედია მას მიძლობს გორის დილას და შემდეგ უკვე მივყვეთ მატჩის ველობა შეხედავთ დღევანდელი შეხვედრის არბიტრებს გუნდის კაპიტნებთან ერთად ლურჯი ფერის ფორმით იქნებიან მოედანზე მას მიძლები სამტრედიელი ფეხბურთელები ხოლო სტუმრები წითელი ფერის ფორმით ითამაშებენ 12 ამოს ნონდი 20 ნიკა გაგნიძე 24 ირაკლი ბიძინაშვილი და 25 ვანდერსონ სილვა და ჯერჯერობით ალბათ გარკვეული პერიოდი ჭირდება გუნდს იმისათვის რომ შევიდეს ფორმაში Albat bolunde ara i gundi da complexe boli radganat sa tundat sa ia შეხვედრაში გამოჩნდა პირველიდან მეორე ტურის შეხვედრაში ხუთი ცვლილება. ბევრია ალბათ მაინც. Ნუ პირიქით შეიძლება ითქვას გორელებს აქვს ხუდუშაური მარჯვენა ფრთიდან ჩაასვის. Ალბათ არა ჯერჯერობით გააჩერა ბურთი. Შევიდა საჯარიმოში კიდევ ერთი ცრუ მოძრაობა დასარტყმელად ემზადება და ათხა და გაიტანა. მეათე წუთზე ხუდუშაური ძალიან კარგად ითამაშა და ძალიან მარტივად გააკეთებინეს ყველაფერი სანტრედიელმა მცველებმა ეს უნდა აღინიშნოს. ხუდუშაურის მხოლოდ აპლოდისმენტები ეკუთვნის ამ შემთხვევაში, მაგრამ ალბათ უფრო მეტი ყურადღება მართებდა სანტრედიელ მცველებს. Angarishi გაიხსნა პირველი გოლი ხუდუშაურის გორელთა შემადგენლობაში ეს ფეხბურთელი ვიცით და ვიცოდით და მასზე ბევრი ხსმენია ვით ჯორჯიადან მაგრამ აი წინა შეხვედრაში დებიუტი ჰქონდა დილას შემადგენლობაში და ხედავთ ერთი კარგად გააჩერა ბურთი ორ ფეხბურთელს აუარა გვერდი რამდენი ხანი ემზადება დასარტყმელად ხალხ მეკარე ვერ ხედავდა რამდენი ფეხბურთელია წინ ამ კადრით ამ რაკურსით კარგად ჩანს და უბრალოდ ძნელი სათქმელია რატო არავიდა არავინ ხუდუშაურზე როდესაც ერთ და მეორე ფეხბურთელს ფეხბურთელს აი ესე მარტივად აუარ. Უბრალოდ ზონა არის ძალიან ამ შემთხვევაში ცარიელი სივრცე საკმაოდ დიდი ჰქონდა და ფეხბურთელმა ჩვენივრად შეასრულა ყველაფერი მეკარისაგან შორეულ კუთხეში დაარტყა და მშვენიერი გოლიც გამოუვიდა პაატა ხუდუშაურს. Დან გაგრძელდა გორელთა იერიში ისევ კარგია ხუდუშაური ჩაწოდება დასწრებაზე და 2-0 გაიტანეს ისევ გორელმა ფეხბურთელებმა და კვლავ მარჯვენა ფრთიდან ძალიან კარგი თამაშის წყალობით. ბუღრიძია თუ არ ვსვები გატანილი გოლის ავტორი 52 წუთზე. სრულად ვნახოთ განმეორებით ეპიზოდი. აი ხედავთ ამ ეპიზოდში ხუდუშაური აი ეს ერთი ძალიან კარგი მოძრაობა და მარჯვენა ფრთიდან შევიდა იქ ბრძოლა ბურთისათვის მეკარემაც ითამაშა მაგრამ დამატებაზე არა შემდეგ ბურთი რაც ვერ მოახერხა მეკარე მაღება ბურთზე პირველმა ითამაშა ბუღრიძემ არა იქ არანაირი ჯარი არ ყოფილა იოსელიანს დაასრო ბუღრიძემ და ახლო მანძილიდან დაასრულა ძალიან კარგი იერიში გუგეშაშვილი დაეუფლა ბურთს და ამით დასრულდა შეხვედრა ირაკლი ხერხაძე მისცა ნიშანი რაც იმის მაუწყებელია რომ სამტრედიაში შეხვედრა დასრულდა სამტრედია დილა 0-2 დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით